Wikileaks-მა საქართველოს აგვისტოს ომთან დაკავშირებული კიდევ ერთი სკანდალური ინფორმაცია გამოაქვეყნა. ცნობილი ხდება, რომ ომის დროს საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი ივანე მერაბიშვილი მეთიუ ბრაიზა შეხვდა. შეხვედრისას რა იყო საუბრის მთავარი თემა, ამაზე პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი მაკა ჩიხლაძე ისაუბრებს. მაკა, მოგესალმები, რა არის ცნობილი შეხვედრის დეტალების შესახებ? Როგორც ცნობილია, ომის დროს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწის მოადგილის ევროპისა და აზიის საკითხებში მოვალეობას ასრულებდა მეთიუ ბრაიზა. Სწორედ მასთან ჰქონდა კონფიდენციალური საუბარი საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრ ვანო მერაბიშვილს და ამ საიდუმლო მასალებში, რომელიც ვიკილიქსმა გაავრცელა, საუბარია დეტალებზე, რასე ისაუბრეს შინაგან საქმეთა მინისტრმა და მეთიუ ბრაიზამ. ქართველი მინისტრი ბრაიზას უყვება, რომ რუსეთის 24,000 სამხედროა საქართველოს ტერიტორიაზე განლაგებული, რომ სიტუაცია ყოველ 30 წუთში იცვლება. 30 წუთის წინ თუ ბომბავდნენ ქვეყანას, უკვე 30 წუთის შემდეგ სრული სიმშვიდეა ქვეყანაში. ასევე მერაბიშვილი ყვება იმასაც, რომ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები მუდმივად იძარცვება, ქართული სოფლები, რუსი სამხედროები იპარავენ ტუალეტის ქაღალდსაც კი გააქვთ საოჯახო ნივთები ქვეყნიდან, რომ გენერალ ჩაბანის მეთაურობით ბლოკირებულია კოდორის ორივე შესასვლელი და რომ სამეგრელოს მაცხოვრებლებს აიძულებენ რუსები დაივიწყონ ის, რომ ქართველები არიან და მიემხრონ რუსეთის ფედერაციის ხელმძღვანელობას. Რუსები გალსა და ზუგდიდში იგორ გიორგაძის პიარ კამპანიასაც ეწევიან და ამაზეც აწოდებს ინფორმაციას საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი მეთიუ ბრაიზას. ასევე მერაბიშვილის თქმით, სოფლები ნული და ავნევი განადგურებულია რუსების მიერ და ბრაიზა იმედს გამოთქვამს ამ საუბრის დროს, რომ რუსები დატოვებენ საქართველოს და ძალადობა შეწყდება. ასევე ვანო მერაბიშვილი გამოთქვამს მზადყოფნას, რომ საქართველოს შეიარაღებული ძალები და ქართული პოლიცია მზადაა იმ შემთხვევაში, თუ რუსები დატოვებენ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს, წესრიგი დაამყარონ ამ ტერიტორიებზე. მეორე საიდუმლო მასალების მეორე მნიშვნელოვანი დეტალი ეძღვნება ასევე ტეფტის მიერ ვაშინგტონში გაგზავნილ ივნისის თვეში გაგზავნილ ერთ წერილს. ეს ის პერიოდია, სწორედ როდესაც კოდორის ხეობის დაბომბვა მოხდა და მნიშვნელოვანი დეტალები ხდება ამ დაბომბვასთან დაკავშირებით ტეფტის წერილიდან ცნობილი. ტეფტი პირდაპირ წერს, რომ გაეროს დამკვირვებლები ადასტურებდნენ მასთან პირად საუბარში, რომ კოდორზე საჰაერო იერიში სწორედ რუსებმა განახორციელეს პირადად, თუმცა გაეროს წარმომადგენლები იმასაც ამბობდნენ ამერიკის ელჩთან საუბრისას, ოღონდ პირადი საუბრისას, რომ ამ ყველაფრის ჩაწერა, ამ ფორმულირების ჩაწერა გაეროს საბოლოო დასკვნაში გაუჭირდებათ. ამავე საიდუმლო წერილში საუბარია იმაზე, რომ ტეფტი პირდაპირ აცხადებს, რთული მისახვედრი არაა, თუ რა არის კრემლის ჩანაფიქრი. მათ, რა თქმა უნდა, სურთ სააკაშვილის ხელისუფლების დასამარება და მათთვის სასურველი პრეზიდენტის დასმა. თუ ეს განხორციელდა, საქართველო უარს იტყვის ევროინტეგრაციასა და ნატოში გაწევრიანებაზე და მხოლოდ ფორმალურად შეინარჩუნებს დამოუკიდებლობას. სინამდვილეში კი იგი საბჭოთა კავშირის რეჟიმში დაბრუნდება, ამბობს ამერიკის ყოფილი ელჩი საქართველოში. რუსეთის მიზანი არა მხოლოდ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი, არამედ მთლიანად საქართველოს ხელში ჩაგდება და დამერწმუნეთ, რომ რუსეთი ამისთვის ყველა ღონეს ხმარობს. ამის ნათელი მაგალითია 2008 წლის აგვისტოს ომი, როდესაც რუსებმა დაარღვიეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, უკანონოდ შეიჭრნენ მის ტერიტორიაზე, გაიტაცეს მშვიდობიანი მოქალაქეები, გადაწვეს ბორჯომის ტყეები, დახოცეს ჯარისკაცები, გადაკეტეს ცენტრალური მაგისტრალი და საქართველოს შუაზე გახლეჩა შეეცადნენ. რომ არა, საქართველოს პრეზიდენტი, ამერიკის შეერთებული შტატები და ევროპის ქვეყნების მხარდაჭერა რუსეთი აუცილებლად განახორციელებდა თავის ბორო ძრახვებს, ამბობს ტეფტი. რუსეთის ზეწოლა კი 2008 წელს არ დაწყებულა. მანამდე კი იყო 2001 წლის ოქტომბერში კოდორის ხეობის დაბომბვა და ასევე მრავალჯერ დარღვეული საქართველოს საჰაერო სივრცე. უკვე ამ საიდუმლო მასალების მესამე მნიშვნელოვანი დოკუმენტი ეძღვნება იმას, თუ როგორ შემოჰქონდა რუსეთს საქართველოში და კერძოდ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე იარაღი. კონკრეტულად საუბარია გრადის ტიპის ხელყუმბარებზე, რომელიც შემოდიოდა სოხუმში და ცხინვალში რეგულარულად და სწორედ ამ გრადის ჭურვებით მოხდა კოდორის ხეობის დაბომბვა თავის დროზე. რუსეთის მტრული მოქმედებები საქართველოს წინააღმდეგ მოიცავდა სარაკეტო დარტყმებს, მკვლელობებს და სხვადასხვა ქმედებებს, ნათქვამია ამ მასალებში. რუსეთის საიდუმლო სამსახურები ასევე ეწეოდნენ დეზინფორმაციას და პიარ კამპანიას, ანტიპიარ კამპანიას საქართველოს პრეზიდენტის მიმართ. მიმოწერაში მოყვანილია 2007 წლის 20 აგვისტოს საქართველოსში ამერიკის ელჩის ჯონ ტეფტის ასევე ვაშინგტონში გაგზავნილი დიპლომატიური ტელეგრამა, რომელშიც ნათქვამია, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში შეიმჩნევა, რომ რუსეთი საქართველოს მიმართ აგრესიული და უშვებელი თამაშის წესებით თამაშობს. კრემლის მიზანია ჩამოაგდოს სააკაშვილი და რუსეთის მხრიდან სხვადასხვა ქმედებებს უფრო ღრმა მიზანი აქვს ევროატლანტიკური ორიენტაციიდან საქართველოს რუსეთისკენ მიბრუნება.
და ბოლოს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია ცნობილი ხდება ასევე ამ საიდუმლო დოკუმენტებიდან ის, რომ 2005 წელს გორის პოლიციაზე განხორციელებული ტერაქტი მოაწყო ერთმა კონკრეტულმა პიროვნებამ, ეს არის რუსეთის გროსპოლკოვნიკი ანატოლი სინიცინი. ეს ტერაქტი მე შეგახსენებთ, რომ 2005 წელს მოხდა და სამი ქართველი პოლიციელი დაიღუპა. ამ ინფორმაციის შესახებ ცნობილი სწორედ ვიკილიქსის საიდუმლო დოკუმენტებიდან ხდება.